მეგობრებო, ბევრი სახის ახალი მოდელები გვაქვს ფასდაკლებებითვე. რბილი ავეჯიც, საძინებლებიც მივიღეთ, მისაღები ოთახის კომპლექტებიც მივიღეთ, მაგიდა სკამების ბევრი ვერსია მივიღეთ. პირველ სართულზე არის მისაღები ოთახის კომპლექტები, მაგიდა სკამები და მსგავსი ტიპის ვერსიები. მეორე სართულზე, სადაც ეხლა ვიმყოფებით, აქ არის განთავსებული რბილი ავეჯი, საწოლები და საძინებლები. თუ ვინმეს რამე გაინტერესებთ, შეგვიძლია მიმოვიხილოთ ფასებთან ერთად. როგორც გითხარით, სკამების ვერსიები გვაქვს ახალი მიღებული კიდევ რამოდენიმე მოდელი. თან ფასდაკლებაც გაუკეთდა. ჩავალთ და პირველ სართულზეც ნახავთ იმ ყველაფერს. 300 ლარიანი სკამები 230 ლარებში გვაქვს უკვე. ძალიან კარგი, ლამაზი და ხარისხიანი ვერსიები არის. ჩვენს მაღაზიაში განთავსებული ავეჯი არის რუმინეთიდან, პოლონეთიდან და თურქეთიდან. რაც კი გვაქვს, ყველა ტიპის მოდელები ამ სამი ქვეყნიდან არის. ცალკე ვისაც გსურთ რომ შეიძინოთ და არასრულ კომპლექტად ვისაც გინდათ რომ შეიძინოთ სავარძლები, დივნები, საწოლი და მთლიანი საძინებელი არ გსურთ, თქვენთვისაც იქნება ესეთი მოდელები საინტერესო ვერსიებად, მობრძანდით, ნახეთ ადგილზე. იმედია ჩემი ხმა გესმით. მადლობა ყველას ეხა ვინც ლაივი გადააზიარეთ. კარგი ხალხი ხართ, აი 11 ადამიანმა დამასწრო უკვე ამის თქმასაც კი გაიხარეთ, მადლობელი ვარ. ესე იგი, რბილი ავეჯის ბევრი მოდელები გვაქვს ხო და ერთ-ერთი ვერსია აი ეს არის, ხის მკლავებით არის აი ამ მოდელის სავარძელი, როგორც ხედავთ. იმედია ხმა გესმით, ხო? ვინმე მომწერეთ რომ ისმის თუ არა, ან კადრში ცუდად ხო არ არის ხედვა, რაღაც ხო არ პრობლემით ხო არ მოდის თქვენამდე ხმა ან კადრები. ვინმემ დამიწერეთ. 3300 ლარად შეგიძლიათ აი სამეული შეიძინოთ. მადლობა. მადლობა, მადლობა, თქვენ ფოტოდან გიცნობთ უკვე. კარგი ადამიანი ხართ, სულ მეხმარებით ხოლმე ლაივის მართვაში. თუ რამე დამჭირდება ხოლმე. 1000 ლარად შეგიძლიათ წყვილად ეს სავარძლები შეიძინოთ ფასდაკლებით. საწოლების ბევრი ვერსიები გვაქვს. აი ასე არის ჩამწკრივებული ამჟამად. ბევრი სხვა ვერსიებიც გქონდა და უკვე ამოიყიდა. ახლა რაც შეეხება საწოლებს და თავის ლეიბებს. გამარჯობა ნინა. როგორ მოგიკითხოთ, ხომ ხართ კარგად? თქვენც დიდი მადლობა ყველაფრისთვის. თქვენი დამსახურება, რომ TikTok-ზე ვაქტიურობთ. გამარჯობათ. გაგიმარჯოთ. ესე იგი, საწოლებს მე ეხლა რასაც კადრში მოვახვედრებ, ესე ზედაპირულად გეტყვით. თქვენც გაიხარეთ, მადლობელი ვარ. კადრში ეხლა რა საწოლებიც გამოჩნდება, ეს საწოლები არის თურქეთიდან, ყველა ვერსია, გარდა კლასიკური მოდელებისა ჩუქურთმიანის, იმასაც გამოგიჩენთ და გიჩვენებთ. ცალკე საწოლებს ეხება ეხლა რასაც ვიტყვი და ეს არის ეს ვერსიები, რაც ეხლა კადრში არის, უმრავლეს მოდელებს 90%-ს. აქ რაც ჩვენ გვაქვს, აქვს სათავსოები, მეტალის კონსტრუქციული ბაზა აქვს. შიგ თავსიც მეტალში აქვს სულ წყობა, თავისი ლეიბებით, ეგრეთ წოდებული მატრასებით, ერთსაწოლიანებიც გვაქვს სტანდარტული 90 2-ზე. გვაქვს 1 მეტრი 2-ზე, გვაქვს 1.20 2-ზე, გვაქვს 1.5 2 მეტრზე, გვაქვს 1.60 2 მეტრზე. რაც შეეხება ეხა ფასებს. ფასები გამომდინარეობს იქიდან, თუ რა სახის მატრასი აქვს მას განთავსებული. ეს განაპირობებს ფასთა სხვაობასაც ხოლმე. შესაძლებელია, რომ ერთი კონკრეტული საწოლი შეარჩიოთ და მასთან სხვა კონკრეტული ვერსია მატრასი შეარჩიოთ, რომ მოხვალთ აქ და სხვა ფასი შეიძლება მივიღოთ მერე. ამიტომ ესე იგი ლეიბების წყობა გვაქვს, აქედან დავიწყებ ბევრნაირი. ახლებს აქვს ყველას თავისი ანოტაცია, წარმომავლობა, შიგთავსის წყობა, აგებულება, რა სახის ღრუბელისგან, ქსოვილისგან, როგორი სახის წყობა ზამბარების და ასე შემდეგ. ამიტომ ფასთა სხვაობას გვაძლევს ხოლმე ეგ ყველაფერი. ეხლა ზედაპირულად ფასები რომ გითხრათ, აი აქ განთავსებული მოდელები არის ვერსიები, რომლებიც ერთსაწოლიანები ჩამოგითვალეთ ზომები უკვე და არის ესე იგი 800 ლარიდან თავისი ლეიბებით, მაქსიმუმი ერთსაწოლიანის ზომებიდან გამომდინარე არის ფასი 800-დან 1400 ლარამდე. არის, როგორც გითხარით, მეტრა ნახევარი, მეტრა 60-იანი ვერსიებიც და მათი ფასები მერყეობს 1300 ლარიდან. მაგალითად ეს არის 1300 ლარიანი, ხა სარკე დევს უშნოდ, მაგრამ რო გიჩვენოთ, აი ესეთი ვერსია არის, ამასაც მეტალის ბაზა აქვს, 1300 ლარიანია, ყველაზე ძვირიანი კი 2400 ლარიანიც გვაქვს. როგორც გითხარით, მეორადიც გვაქვს, ახალიც გვაქვს და ფასთა სხვაობები აქვს ამ ლეიბების და მატრასების მდგომარეობიდან და ახალია თუ არა და ზომებიდან გამომდინარე აი ამ ფასებში მერყეობს ხოლმე. ეხლა რაც შეეხება სხვა დანარჩენს, ხოლო ცავარძლები გაქვთო? კი, გვაქვს ხოლო ცავარძლებიც ბევრი ვერსია. წყვილათაც გვაქვს და ცალკე ერთეულებადაც შეიძენთ. აი ეს ლურჯიც ერთი ცალი გვაქვს და 900 ლარიანია. არის 1000 ლარში წყვილათაც რო იყოს ეგეთი ტიპის მოდელები. რომ ანახოთო, ერთად დაწერეთ ხოლმე მარი. რა გსურთ, რომ მერე არ ვეძებო მაღლა დაბლა, სქროლვა არ ხოლო ცავარძლები თუ გაქვთ. აი ეს ვერსია 1000 ლარშია. მხოლოდ თქვენ არ გეხებათ, ცუდად არ მიიღოთ, რამენაირად დამეხმარეთ, რომ დიდი დრო არ დავკარგო ხოლმე. და რამეს რომ დაწერთ, სრულყოფილად ერთი ტექსტი დაწერეთ, ჩატის სახე არ მიცეთ და სქროლვა არ მომიწიოს. საწოლნახევრიანები რაც გვაქვს არის 1300 ლარიანიდან 2300 ლარამდე დაახლოებით ამ ფასებში თავის ლეიბებით, ეგრეთ წოდებული მატრასებით. ეს ხის კონსტრუქციაზე მყოფი სავარძლებიც ცალკე არის და 1500 ლარი ღირს წყვილად. ეს სავარძლები და მსგავსი ტიპის სხვა ფერებშიც გვაქვს, ესენიც გვაქვს ცალკე. ეს ვერსიები კონკრეტულად უკვე გარესტავრირებულია, შევიღებეთ, ქსოვილი შეუცვალეთ. არის უდეფექტოდ, უხარვიზოდ, ასეთი ტიპისები შეგვიძლია თქვენთვის სასურველ ფერებშიც გავამზადოთ, შეგიღებოთ და ქსოვილებიც აგარჩევინოთ, გადავაკრათ. კონკრეტულად ეს ვერსიები და მსგავსი ტიპის ერთი ცალი დაჯდება გაკეთებულ მდგომარეობაში 1200 ლარი. რაც შეეხება მეორადში ხე რო ყავისფერი ქონდეს და თავისი ქსოვილით, როგორც ასე ჩამოდის ხოლმე პირვანდელ სახეზე, მაგ მოდელებს, მასეთივე პირვანდელ სახეზე შეიძენთ 500-დან 650 ლარის ფარგლებში ერთ ცალს. მადლობა ნინა, რომ მეხმარებით სამეული ბიუჯეტურ ფასში რა გაქვთო? სად ხართო? სამეული ბიუჯეტურ ფასში ყველაზე მინიმალისტურად რაც გვაქვს 2700, 2800 ლარის ფარგლებში არის. მოხვდება კადრში, გასაშლელებიც არის, თურქეთიდან არის. აქ აწყობილი დივანი სავარძლები, რაც მოგეწონებათ ქალაქში, რომ ნახავთ, აი მაგ ფასებში შეგვიძლია შემოგთავაზოთ თურქეთიდან ჩამოტანილი ხარისხობრივად მათთან შედარებით ჰაი კლასი იქნება დამერწმუნეთ. ამიტომ მობრძანდით და ადგილზე ნახეთ, შეამოწმეთ ქსოვილები, ღრუბელი, შიდა კონსტრუქცია, ბაზა, გაშლის მექანიზმები და დარწმუნდებით, რომ აქაურს აუცილებლად აჯობებთ. მისამართს სქროლავ, ისა დავდებ ხოლმე აქ, ვერ ავპინე რატომღაც ისე რომ სულ არ გაქრეს 30 წამია ხოლმე. რაც შეეხება მისამართს, ჩვენს გვერდზე გადადით და ეს რა გამოძვრა. ჩვენს გვერდზე გადადით და პირველივე ვიდეოში ნახავთ აჩქარებული სახის ვიდეო არის თავისი მინიშნებებით, როგორ უნდა მოგვაგნოთ. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ მეგობრებო, რადგანაც ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე, თუნდაც ეს ვერსია ეხლა რაც კადრში არის, 1600 ლარის ნაცვლად 950 ლარს შეიძენთ, 2 მეტრა ნახევარი არის ერთ მეტრზე აი ამ მოდელის გაბარიტები. აი ესეთი დასეილებულ ვერსიებს თქვენთვის ხელსაყრელ ფასში რომ შეიძინოთ ხოლმე თანხები რომ დაზოგოთ, ამიტომ გამოიწერეთ, გადააზიარეთ ჩვენი ლაივები, რომ არ გამოგრჩეთ ხოლმე სიახლეები და თქვენს მეგობრებსაც და ახლობლებსაც მიეცეს საშუალება ნახონ ესეთი ხარისხის პროდუქცია დაბალ ფასებში და სხვაგან აღარ შეიძინონ და თანხები დაზოგონ. დივანის ავარძლებს გაჩვენებთ ეხლავე. დაბალ ფასებში, რაც გსურთ თქვენ. საწოლები რა ღირსო? საწოლები გვაქვს 850 ლარიდან 2400 ლარამდე. ნუ ყველაზე ძვირიანი ვერსიებია მაგ თანხებში, ძირითადი მოდელები 850-დან 1400 ლარამდე ფასებში ეტევა ხოლმე. ესე იგი, სამეულები, აი ეს ვერსია არის, ღია ფერებშიც გვაქვს, კრემისფერი ბეჟიც გვაქვს, მკლავებიც გადადის გვერდზე, ზურგებიც გადადის უკან, აი ესეთი მომგვალებული ფორმის სავარძლები აქვს, როგორც გითხარით, ფერებში არის. ესეც იგივე მოდელის დივანი არის, ოღონდ სხვა ფერში, ეხლა კაპუჩინო ღია ყავისფერია. აი ეს მოდელი ღირს მარტო დივანი 1600 ლარი. პირველ სართულზე ღია ფერშიც არის გახსნილი და გიჩვენებთ რო ჩავალთ. რაც შეეხება სამეულებს 2800 ლარი ღირს. სად იმყოფებითო? თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვიმყოფებით, ორსართულიანი შენობა გვაქვს, 1000 კვადრატი არის, დახუნძლული არის სულ ავეჯით. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი რო არ გამოგრჩეთ სიახლეები, ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე ხშირად და მობრძანდით და შეიძინეთ, საძინებლებიც გვანახეო. გასაღებია, გაჩვენებთ. ეხა მე რო ქაოსურად არ გამომივიდეს, აი თქვენ მოთხოვნასაც დავაკმაყოფილებ ეხლა. ერთს გაჩვენებთ, მერე სადაც რამე რა შემხვდება, იმ კონკრეტულ ვერსიებს მიმოვიხილავთ ხოლმე. ესე იგი, საძინებელის ეს ვერსია არის 4000 ლარიანი, რომელსაც მოყვება ორი კომოდი, ორი ტუმბო, აი ესეთი ერთი მაღალი კომოდი აქვს, ერთი იქით დევს თავის სარკით. აი ეს საწოლი, რომელსაც შემოასკუპეს ეხლა ჩვენმა ბიჭებმა, ადგილი ვერ უპოვებს ეტყობა სარკე და კარადა არის. ბევრნაირი ვერსიები გვაქვს, რბილი ავეჯისაც საძინებლებიც გვაქვს რამოდენიმე, პირველ სართულზეც არის განთავსებული, ყავისფერშიც გვაქვს. სკამები გვანახე და მიტანაც შეგვიძლია კი შეთანხმების საფუძველზე, რა თქმა უნდა. ესე იგი, აი ამ საძინებლებსაც გიჩვენებთ და მერე დავიწყებ ლაივს. აი ქალბატონო ნინა, თქვენ რო შეიძინეთ, მაგის ბიძაშვილი არის. რუმინეთიდან არის მობრძანებული ეს საძინებელი კარადა. ეხა შიგნით ლეიბი არ დევს, აქვს და ჩაიდგმევა. 4300 ლარი ღირს ეს საწოლი, ორი ტუმბო, კომოდი, შიგნით არის მისი სარკე, კომოდზე იდგმევა, არის სრულად ხე და არ აქვს არაფერი სარესტავრაციო და დაზიანებული, ვისაც გსურთ, მობრძანდით შეიძინეთ, რუმინული ვერსია არის. მისამართი არის თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი, გლდანის ცენტრალურ გზაზე ვიმყოფებით. ეს ვერსია არის თურქეთიდან მობრძანებული. აქ ესეთი კომბინაცია გვაქვს, ექვსკარიანი კარადა არის, რომელიც 260 თუ 70-ია განში. საწოლი, რომელზეც ეხლა ორი ლეიბი დევს ერთად და მაღალი ჩანს და ესეთი არ გეგონოთ. ორი ტუმბო. აი ეს ტრიაჟი სარკეც მას ახლავს. 5500 ლარი ღირდა, არის ახალი და ამჟამად შეგიძლიათ 4800 ლარად შეიძინოთ. რამე ხო არ გამომცა? სიკეთეში მოიხმარეთ. ნინა. 900 ლარად ეს დივანი შეგიძლიათ შეიძინოთ. 2400 ლარზე დასეილდა აი ეს კუთხის დივანი, რომელიც სამი და ათი, ორი, სამი და ათი 160-ზე არის. აი ესეთი ლამაზი კუთხის დივანი გვაქვს. მეტალის ფეხებზეა, ნატურალურ ქსოვილებზეა, ლატექსის ღრუბელზეა, მოხარშულ კაუჩუკნარევი ღრუბელი აქვს და შეგიძლიათ. უპრობლემოდ, მთავარია ვიზუალი მოგწონდეთ, ხარისხზე საერთოდ ფიქრიც არ ღირს, იმდენად კარგი ხარისხებია, მობრძანდით, ადგილზე დაგარწმუნებთ. ესე იგი, ჩვენი რბილი ავეჯი, როგორც გითხარით, ეს მოდელი რუმინეთიდან არის, წეღან იკითხეთ დაბალფასიანი ვერსიებიო, ბიუჯეტურიო და აგერ ეს ვერსია შეგიძლიათ ხის მკლავებზე მყოფი არის, სამეულად შეიძინოთ 2700 ლარად. დივანი გადადის უკან, ზურგის ბალიშები და იშლება. კი. ესე იგი, რბილი ავეჯი ჩვენთან რაც არის, ზედაპირული ინფორმაცია ყველას ეხება ეს ეხა მე რასაც გეტყვით. რბილი ავეჯი რაც არის ჩვენთან მაღაზიაში განთავსებული, არის რუმინეთი, პოლონეთი და თურქეთიდან, ასევე სხვა ვერსიები ავეჯისა. იმათაც ეხება ეგ. და ყველა მოდელს რუსთავში გვაქვს ფილიალი კი 21-ს პირველ ნომერში, 21 მიკროში. რაც შეეხება რბილ ავეჯს, ესე იგი ყველა ვერსიები არის ბრენდ მაღაზიებიდან, აი ესეთი თავის საცნობი იარლიყებითა და ნიშნებით, რომლებიც მუშაობენ პრესტიჟზე, ხარისხზე, ამიტომ ასეთი ვერსიები თუნდაც ბიუჯეტურ ფასში მყოფიც რომ რაც გვაქვს, ეს ვერსიებიც კი არის მაღალხარისხოვანი მოდელები, ქსოვილით, ნატურალურ ქსოვილებზე დამუშავებული თერმულად ეს მოდელები, რომელიც ადვილად წმენდადია ხოლმე და საპრობლემო არ გაგიხდებათ. დაუბრუნდებით თქვენ კომენტარებს, ეს ტექსტები უნდა ვთქვა, ყველა რბილ ავეჯს ეხება ეხა მე რასაც ვიძახი. ბაზა კონსტრუქცია მოდელებს აქვს ხის, რაც განაპირობებს ხოლმე მის სიმყარეს. რაც შეეხება ღრუბელს, არის მაღალ მინიმუმ 30-35 სიმკვრივის ღრუბელით და ესენი არის მოხარშული კაუჩუკნარევი ღრუბელი, რომელსაც ლატექსის სახით ვიცნობთ და არის მაღალხარისხოვანი, როგორც გითხარით და წლები მოგემსახურებათ, არ დაჯდება, საპრობლემო არ იქნება. შეგიძლიათ მობრძანდეთ და შეიძინოთ. ცალკე ერთეულებადაც შეიძენთ როგორც დივნებს, ასევე სავარძლებს. გვაქვს ვერსიები დაშლილადაც. რაც შეეხება კონკრეტულ მოდელებს, არის სავარძლები, რომლებიც ფასთა სხვაობიდან გამომდინარე არის 500-დან 1200 ლარამდე. არის დივნები ყველაზე მინიმალურ ფასში რა გვაქვს 950-დან 1900 ლარამდე. სამეულებს რაც შეეხება, ფერებში გვაქვს, როგორც გითხარით, ზოგი ვერსია და ყველაზე მინიმალური თანხა სამეულის იწყება ჩვენთან ამჟამად მაღაზიაში განთავსებული რაც გვაქვს 2600-2700 ლარიდან მაქსიმუმ 3300 ლარამდე ფასებში. და აი ეს ხარისხები გვაქვს ეხა რაც მოვყევი მე. ეს სამეული რა ღირს? ეს სამეული ღირს 2800 ლარი, სათავსოც აქვს, გასაშლელიც არის, ზურგი გადადის უკან და მკლავებიც გვერდებზე გადადის და ფერებშიც გვაქვს. 2800 ლარები ღირს ეგ მოდელები. მოწითალო ტერაკოტის ფერი პატარა დივანი გააქვთ? ტერაკოტა არ ვიცი რა არის. მოწითალო დივანი არ მაქვს. ტერაკოტა არ ვიცი, ვერ გავარკვიე რას ეძახით ტერაკოტას. მე კი არ ChatGPT-მა არ იცის ზოგ შემთხვევაში. ფასი მომწერეთ სამეული რა ღირს, ესენი კი რო ტყავის სამეული გააქვთ? ეკო ტყავი კრემისფერი ბეჟი. იმდენნაირი ფერები გვაქვს, რაღა ტერაკოტას მეუბნებით. აი მაგალითად ეს ვერსია არის. ოთხეულად შეგიძლიათ 2700 ლარად შეიძინოთ ფასდაკლებით. ოთხეულად ორი დივანი, ორი სავარძლი. განმატება გვაქვს საქართველოს ბანკზე და კრედო ბანკზე. სანეული რა ღირს კრემისფერი? სამეული კრემისფერში. 2700 ლარიანია ეს ვერსია. მაგალითად ეს 3300 ლარიდან 2800 ლარზე დავასეილეთ. ამათი ზურგებიც გადადის უკან და იშლება. კუთხის დივნებს ეხლა რუმინეთი, პოლონეთი და თურქეთიდან არის, როგორც გითხარით. ეს ვერსია არის კუთხის დივანის ერთი სახეობა, 3 და 10 160-ზე, 3300 ლარიდან 2900 ლარზე დასეილდა. ეს ვერსია არის ერთი, რომლის ზომები არ მახსოვს, ეხლა რო არ შემეშალოს, ამის ზურგები გადადის უკან იშლება, მეტალის ფეხებზეა, ხის ბაზაზეა და გაშლის მექანიზმებიც მეტალის აქვს. 2500. რბილი ავეჯი ახლები გვაქვს ყველა, გარდა აი ამ ტყავისა. შემდეგი კუთხის დივანი, აი ეს ვერსია. 2.30 160-ზე თუ 70-ზე აქვს სათავსო, წინ გამოდის იშლება, აი ამ კუნძულს გაუსწორდება. აი საჯდომის მხარე, მარცხენა მხარე, დიდ დასაწოლ სივრცეს ქმნის. 2200 ლარია ღირებულება, თურქეთიდან არის წარმომავლობა ამ მოდელის და ეს მარცხენა დამატებული მხარე რომ მარჯვენა მხარეს ქონდეს და გადმოვანაცვლოთ, მაგის საშუალებაც აქვს 2200 ლარში. ტელევიზორის მაგიდებიო თუ გაქვთო, მწერენ Facebook live-იდან. აქ ორი ლაივი მიდის ერთდროულად, ორი ტელეფონით. ტელევიზორის მაგიდები გვაქვს ძირითადად პირველ სართულზე არის. აქ ეს პატარა გვაქვს 500 ლარიანი. აქ ესეთი ვერსია გვაქვს. 600 ლარად დასეილებული 900 ლარიდან ჩამოვსეილდა. კუთხის დივნებზე ვიყავით. რაც მოხდება კადრში ყველაფერს გიჩვენებთ, დაილოდეთ, არ გათიშოთ. კარგ მისაღებ ფასებში გაქვთო. მადლობა დიდი. კუთხის დივანი, ეს ვერსია წინაზეც მქონდა და გავყიდეთ და ახლა შემდეგ მეორე ვერსია დავდგით, იგივე არის ყველაფრით, გარდა აი ამ ხის დეტალისა, იმ მეორეს საპირისპირო მხარეს ქონდა. ახლები არის ლატექსის ღრუბელზე, ნატურალურ ტილოს ქსოვილზე, არ შეიცავს სინთეტიკას, არ შეიცავს რეზინს ჩვენი დივნების მოდელები, არ იქნება ზაფხულში ცხელი, ზამთარში ცივი, დისკომფორტს არ შეგიქმნით, ღრუბელიც საუკეთესო ვერსიები აქვს, შიგთავსის წყობა არის ხეზე ყველა ვერსიის და ამ მოდელს კონკრეტულად ფეხები მეტალისა აქვს. აქვს კიდევ აი ესეთი Type-C და USB პორტი, შეგიძლიათ თქვენი გაჯეტები რო დატენოთ. ხო და შეიძენთ 4200 ლარად აი ამ ვერსიას. თეთრინ რაღაცა ხერხულად არა ვთქვა. ტყავები. აი ესენი ოთხეულად 2800 ლარად შეიძენთ. ეს ვერსია 2700 ლარად სამეულად შეგიძლიათ შეიძინოთ, მარტო დივანი 1600. სავარძლები ცოტა გარკვევით წერეთ, შეიძლება ენა გამატეხინოთ ვინმემს. ისეთი მომწერე, ეხლა მერე მე უნდა დამბრალდეს. ვიბუქსავე. 1900 ლარად ორი მეტრა და 60 არის აი ეს დივანი, არის ბუმბულით დადუტული, რომ ჩაჯდება ადამიანი, ადგომ აღარ მოუნდება, ისეთი არის. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ, ორსართულიანი მაღაზია გვაქვს, ამჟამად პირველ სართულზე ვართ, პირველ სართულზე, მეორე სართულზე ვართ, პირველ სართულზე განთავსებული არის მისაღები ოთახის კომპლექტები, მაგიდა, სკამები, ვიტრინა, დესაუ და მსგავსი ტიპის ვერსიები ბევრი სახის. იქ რო ჩავალთ, დაგველოდეთ, თუ ვისაც გაინტერესებთ მსგავსი მოდელები, დაგხვდება და ყველაფერი მიმოვიხილოთ. მაღაზია მუშაობს 10 საათიდან საღამოს 7 საათამდე, მობრძანდით. განვადებები საქართველოს და კრედო ბანკზე გვაქვს. TV მაგიდა 1000 ლარიანია და 800 ლარად დაგისეილებთ. ეხა მოვრჩი მაგის ლაპარაკს, სადაა მაღაზიაო, სპალნები არ გაქვთ? გვაქვს. მობრძანდით. სპალნები გვაქვს 3800 ლარიდან 4800 ლარამდე, 5500-იანი იყო, მაგრამ 4800 ლარზეც ჩამოვიყვანთ. შემდეგი ეს მიმოვიხილეთ. აი ეს არის გრდანის ცენტრალური გზა, მეგობრებო, აი ესე ამოვა მარცხნიდან, ამოდის აღმაშენებლის ხეივნიდან და ადის გრდანში. აი ასეთი მიმართულებით და ჩვენ აი ესეთი გზის პირას დიდი საპარკინგი ადგილი გვაქვს, აი იქით ტრაილერი რო აყენია, ისიც ჩვენი არის, იქაც სასაწყობე ფართები გვაქვს და სავსეა იქაც ავეჯით. ამიტომ მობრძანდით თქვენთვის რაღაცას მაინც შეარჩევთ, ვისაც რამე გსურთ, ბევრ რამეს ნახავთ საინტერესოს და ბევრ ინფორმაციასაც აიღებთ, დაიხუნძლებით, ისწავლით ამოცნობასაც მოდელების. 4200 ლარად ორი დივანი ერთი სავარძელი მობრძანდა კადრში. ძალიან მაგარი მოდელია. აქ ერთ დივანს ესეთი ხის დეტალი აქვს და არასტანდარტული ფორმებით გამორჩეული, აი ესეთი ფორმით ბოლოვდება. ერთი სტანდარტული დივანის წყობა არის, მეტალის ფეხზე არის, საჯდომის დიდი ბალიშებით, ზურგის ბალიშებით ყველაფერი იხსნება, ირეცხება და აქვს ერთი ცალი სავარძელი. 4200 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ, არის ახალი. ყველაზე ბიუჯეტური სკამების ფასი რა ფასიდან იწყება? ყველაზე ბიუჯეტურ ფასში რა გვაქვს? პლასმასის სკამები გვაქვს ალუმინის ფეხზე 70 ლარიანი და მაგის გარდა სხვა რაც გვაქვს 130 ლარიდან 350 ლარამდეა ფასები, მაგრამ ეხა დაბლა ჩავალ. მე სკამებს გიჩვენებთ, რომელიც 500 ლარებში რო ყიდიან, მე სულ 300 ლარში მქონდა ხოლმე გასაყიდი ფასი მაგ სკამების, ესე გვეწერა თბილისში, სადაც შეგხვდებათ და ახლა კიდევ რაოდენობრივად ჩამოვიტანეთ, დიდი შეკვეთა გვქონდა, ფასდაკლება გავაკეთებინეთ თურქებს და ჩამოვიტანეთ დიდი პარტია, საიდანაც დარჩენილი არის 25 ერთეული და ერთმა ადამიანმა მომწერა გუშინ, რომ შევიძენო 12 ცალსო და 230 ლარად მაქვს დასეილებული, რადგანაც დიდი რაოდენობა შევკვეთეთ, ფასდაკლება გავაკეთებინეთ და ეხა მე გიჩვენებთ რო ჩავალთ ორკაციანი სავარძელი ბიუჯეტურ ფასად ამჟამად არ მაქვს სამწუხაროდ გასაშლელი დინები გააქვთ? კი. აგერ ეს ვერსია 1600 ლარიანი. ეს ვერსია არის 1700 ლარიანი, ზურგი გადადის უკან იშლება. ბევრი გვაქვს მეგობრებო. ეს ვერსია არის 1600 ლარიანი და ამას სათავსოც აქვს, მკლავებიც გადადის, ზურგებიც გადადის უკან, დიდ სივრცეს შექმნის და საწოლს. ვისაც სამკაციანი სტანდარტული დივანის ზომებში კუთხის დივანი გსურთ, მინიმალისტური 2.30 160-ზე არის გასაშლელი სათავსოებით 2200 ლარად. ამ მოდელს სავარძელიც აქვს, ესეც იშლება და ცალკე შეგიძლიათ როგორც დივანი შეიძინოთ 1600 ლარად. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ, გლდანის ცენტრალურ გზაზე. 17-ვეს დიდი მადლობა, ვინც გადააზიარეთ ჩვენი ლაივი. გაიხარეთ, კარგი ხალხი ხართ. მადლობა ამ ყველაფრისთვის. განვადებები საქართველოზე და კრედო ბანკზე გვაქვს. პატარა მაგიდეს სკამები მინდა გვაქვს. პირველ სართულზე ჩავალ. აზრი გაიყო თურქულსა და ჩინურს შორის რომელი ჯობია, თქვენ რას გვირჩევდით? თურქეთშიც არის ხარისხობრივად კარგი ვერსიები, ჩინეთშიც არის ხარისხობრივად კარგი ვერსიები. მთავარია მწარმოებელი იყოს კარგი და შემკვეთი იყოს კარგი, რომ ხარისხზე გქონდეთ ორიენტირება აღებული. ჩვენ ჩინეთიდან ავეჯი არ ჩამოგვაქვს, ჩვენს მაღაზიაში არ არის ჩინური ავეჯი, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ჩინეთიდან ვისაც მოაქვს, რატომღაც მალაიზიას ეძახიან ხოლმე და ყველას დაბალი ხარისხით არის ხოლმე გამორჩეულები. თბილისში გაჯერებული არის ბევრი მაღაზიაში ჩინური ავეჯი და მე მაგალითად რო შევდივარ, ბევრს მენეჯერი გამოუძახებია და უთქვიათ, რომ დატოვეთ ჩემი მაღაზია. უბრალოდ სამ კითხვას რო დავსვავ ხოლმე ხარისხთან დაკავშირებით და კიდევ ისეთ წვრილმანებთან დაკავშირებით, რომ იციან და ხვდებიან, რომ ხვდები რა არის და ჩამჭრელ კითხვას რო უსვამ ხოლმე, მერე მიშვებენ. ამიტომ ესეთი ტენდენცია არის, რა მასიურად გაჯერებული არის ავეჯი ბაზარზე, რომელიც დაბალი ხარისხით გამოირჩევა და არ მოწონთ, რომ რამეს მერე შეეკითხები ჩამჭრელს. ერთსაწოლიანების ფასები გვაქვს 800-დან 1350 ლარამდე. სხვადასხვა ვერსიებია. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ. ამიტომ აი ესეთი ამბავი გვაქვს საქართველოში, უნდა ისწავლოთ ხარისხის ცნობა. მეც ჩემ სფეროში ვიცი და სხვა სფეროში შეიძლება არ ვიცოდე და მადლობელი დავრჩები თუ ვინმე მასწავლის, რაც დამჭირდება იმ სფეროში. მეც მოგცემთ ინფორმაციას. ესე იგი, კარგი ხარისხის რომ შეარჩიოთ და იყოს, ვთქვათ, დივანი. ეხა მე რასაც გეტყვით, ეს არის, როგორ გითხრათ, ოქროს წესი ავეჯის არჩევაში. ნახეთ რა ხდება ეხა აქ. გვინდა დივანის შეძენა. აი როცა ცალ-ცალკე აქვს ხოლმე მიშურუპებული ფეხები და ესეთ კარკასულ ფეხზე არ დგას, აი ნახეთ კანტი ხის რო დაყვება. მთლიანი ბაზა არის შექმნილი, მთლიანი საჯდომი ცალკე არ უნდა იყოს, მკლავი ცალკე არ უნდა იყოს, მერე მიმაგრებული, მერე ფეხები ცალკე არ უნდა იყოს, რამდენი ცალკე შეერთება ექნება, იმდენი სუსტი წერტილი აქვს. მთლიან ბაზაზე აწყობილი დივნები არის კონსტრუქციულად ყველაზე მყარი. აი ესეთი არის მყარი, მთლიანად ზურგი და მკლავი რო ერთად არის შერწყმული და ცალკე კომპონენტებისგან რო არ შედგება, ესეთი არის მყარი. აი ესეთი არის მყარი ვერსიები. ხედავთ, როგორი შეკრულია და მეტალში ზის. აი ესეთი წყობა არის მყარი. აი ესეთი წყობა არის მყარი. და ახლა აქ რაც მაქვს, მე მაგ კუთხით ყველას ვარჩევ, ისე შეკვეთებს არ ვაკეთებთ და უხარისხო არ ჩამოგვაქვს. ამიტომ რომ მობრძანდებით აქ, შეგიძლიათ დატესტოთ ყველაფერი, როგორც ლეიბები, მატრასები, ასევე რბილი ავეჯი, უნდა გქონდეს აი ესეთი კონსტრუქციული ბაზა. ნახეთ, ხე დაყვება მთლიანად და შერწყმული არის მკლავზე. ახლა ამას მთლიანი ბაზა ხეში აქვს და ფეხები აქვს შიგნით ღრმად მეტალისა დაშურუპებული. ესეც მყარი წყობა არის ხოლმე. მაგრამ როცა აქვს ესე ფეხები ბაზასთან პატარა სამკუთხედებზე მიშურუპებული სემიჩკასავით წვრილი შურუპებით, ეგენი არ გამოირჩევა სიმყარით ხოლმე და მერე შეიძენთ აქ აწყობილ დივნებს ემართება ძირითადად ეგ ვერსიები. არის ეგეთი. ხო, ასე რომ მაგიდა სკამები მაინტერესებს მეც გელოდებითო. კი, ჩავალ, აი ეს ინფორმაციები ხო უნდა უთხრათ, ზოგს ეს აინტერესებს რა არის კიდევ ეგეთი კითხვები. და ამიტომ მე ხა ეგ ნიუანსები რომ მოგიყვეთ ყველაფერზე, შეიძლება ერთი დღენახევარი მოუნდე. ამიტომ ზედაპირულად რასაც მიმოვიხილავთ ხოლმე, მაგით დაკმაყოფილდით, დანარჩენზე მობრძანდით და 15 წლიანი თუ 14 წლიანი ბაგაჟი მაქვს ცოდნისა ამ სფეროში და მობრძანდით და არავისთვის არ მენანება, გაგანდობთ, გაგაცნობთ და ისწავლით ყველაფერს. ნუ ფილოსოფოსოფო. გადართე ისა ინგა, თუ არ მოგწონს ჩემი ლაივი, მე ეხა ვერაფრით ვერ გამაბრაზებ და ვერც ნერვებს ვერ მომიშლი. მე ვიცი ჩემი ადგილი ცხოვრებაში და სოციუმში და შენ გეტყობა რომ არ იცი და თავხედი ხარ უბრალოდ, მეტი არაფერი და თავხედების ადგილი ჩემ გვერდზე არ არის. ამიტომ ჩემ ლაივსაც ნუ ამძიმებ შენი თავხედური გამოხტომებით. ხო და გადაბრძანდი და უყურე იმას, რა ქვია, გაგარჭე გამოგარჭე და გადახტი გადმოხტი და რაღაცებს ვლაპარაკობენ, ის თუ გაინტერესებს იმათი ტექსტები იქ უყურე და ჩემთან ინფორმაციული და ხარისხობრივად კარგი სახის ავეჯი და მსგავს ტექსტების საუბარი იქნება ყოველთვის. ამიტომ უნდა დაწეროთ ტექსტი, სადაც იქნება სრულყოფილად. წეღანვე ლაივი ჩავრთე თუ არა ვთქვი. დაწერეთ ტექსტი სრულყოფილად, ყველამ გამგებმა გაიგოს. მიუთითე სახელიც აქვს იმას. ჩემ ლაივში ავეჯის განხილვა ხდება და ვიღაცა ტიპების რაღაცებს რატო არჩევ აქ, რა საჭირო არის, კაროჩე. რატო მაკარგინებ დროს, ან ის, ან თქვენ. რაც მოხდება კადრში მიმოვიხილავთ, განვიხილავთ, გეტყვით ფასებსაც თქო, მის შემადგენლობას და რაღაცები, მთელ აღწერილობას ვაკეთებ ლაივს და რაღაცეებს ერთმანეთს ეხიპიშებით იქა და რა წერთ და რავი, რა გამოხტომები არის ეს. მე ხო არ უნდა გაგზარდოთ ხო? რაში მაინტერესებს ეხლა ვიღაცის პირადი რაღაცეები, ავეჯის ლაივი მიდის და კონკრეტული ვერსიების განხილვა მიდის აქ და რაღაც გამოხტომები. თუ გსურთ, გვიყურეთ და დაესწარით ლაივს და ნახეთ ფასები, შემადგენლობა, კომბინაცია, კომპლექტები და დაისვება კითხვები და გავცემ პასუხს. დანარჩენი არის ზედმეტი ამ ლაივში. დაგტოვეთ ეგეთმა ხალხმა. მისაღები ოთახის კომპლექტები გსურდათ და აგერ აი ესეთი ვერსიები გვაქვს ყავისფერში, კრემისფერში, მაგიდა სკამები, ვიტრინა, დესაუ სარკე. კომბინაციები არის მისაღები ოთახის კომპლექტებში. ასევე, როგორც გითხარით, არის ყავისფერშიც, ოქროს ფერშიც, აი ასეთი მოდელები გვაქვს. ზოგი ვერსია თავისი დივანის სავარძლებითაც გვაქვს, აი როგორც ხედავთ. შეგიძლიათ მეტალის ფეხზე პლასმასის სკამი მანახოთ 70 ლარიანიო. ეხლავე გაჩვენებთ მეტალის ფეხზე სკამს, პლასმასის, უფრო სწორად სკამსავარძლები არის, სამკლაურები აქვს და 70 ლარი ღირს. აგერ გიჩვენებთ ეხლა მე. გარეთ ვიდგას, უძლებს წვიმას, თოვლს და ყველაფერს. აი ეს ვერსიები არის. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ გლდანის ცენტრალურ გზაზე. მოდი ერთი წამით ამასაც გიჩვენებთ ეხლა, სადაც ვართ. აი ეს არის გლდანის ცენტრალური გზა. აღმაშენებლის ხევნიდან მარცხენა მხრიდან ამოდის გლდანში. აი ეს არის სარაჯიშვილის ხიდები, ნახეთ. აგერ სარაჯიშვილის ხიდები. ასე ავდივართ გლდანში. და აი ეს მაღაზია არის. ორსართულიანი ყავისფერი ქვის ფასადით მოპირკეთებული მაღაზია არის. 1000 კვადრატი გვაქვს შოურუმი. შეგიძლიათ მობრძანდეთ და ბევრი სახის ავეჯი ნახოთ, ხარისხობრივად საუკეთესო ვერსიები. არის რუმინეთიდან, პოლონეთიდან, თურქეთიდან ეს მოდელები, ხარისხობრივად მაღალი დონის ვერსიები. ცალკე დივანი რო გსურდათ, ეს ვერსია შეგიძლიათ 800 ლარად შეიძინოთ. ეს ვერსია შეგიძლიათ 1600 ლარად შეიძინოთ. მარტო დივანი, სამეულები ამ მოდელების 2800 ლარები ღირს. ახლები, ძირითადი ავეჯი, რაც დგას მაღაზიაში, ახლებია. 800 ლარიანი დივანი მეორადი იყო, გასაშლელია, სათავსოც აქვს, კი ბატონო. ნინი, თქვენ გიპასუხეთ. თუ ქართული წარმოებაა, შეგიძლიათ აწყობის პროცესი არ არის ქართული წარმოება, ამიტომ აწყობის პროცესს და მსგავს ტიპის რაღაცებს მე ვერ გიჩვენებთ ყველაფერი არის ქარხნული წყობით, ჩამოსული რუმინეთი, პოლონეთი და თურქეთიდან, ამიტომ მაგაში ვერ დაგეხმარებით. აქ თუ მოხვალთ, მე გასწავლით როგორ უნდა აარჩიოთ, ამოიცნოთ, შეარჩიოთ ხარისხებს და თქვენთვის მისაღები, რომელიც იქნება ფასებიდან გამომდინარე, ვიზუალიდან და ასე შემდეგ, იმას შეარჩევთ და შეისყიდით, შეიძინით. ამიტომ მე რაც მევალება და თავს ვალდებულად ვთვლი, რომ ადამიანს რაღაცა პროდუქტს რო თავაზობ, უნდა იცოდე მისი წყობა, შიგთავსი, ქსოვილი რისგან შედგება, ღრუბელი რა სახის არის და ეს ინფორმაცია მიცე, უთხრა ფასი, რატო არის ფასთა სხვაობები და მერე რომელიც აწყობს ის შეიძინოს. ამ ყველაფერს მე შემოგთავაზებთ ჩვენთან რომ მოხვალთ. კარადები დიდი ზომის ხო არ გაქვთო? კარადას რას გულისხმობთ? საძინებლის კარადები გვაქვს, შემოსასვლელის კარადები არ გვაქვს. ზოგი კარადას ამასაც ეძახის და რავი, დესაუზეც მწერს ხოლმე და დააკონკრეტეთ გიპასუხებთ. ესე იგი, სკამები გვაქვს დასეილებული და ფასდაკლებით მეთქი რო გითხარით და წეღან აი ეს ვერსია არის 300 ლარში გვქონდა ხოლმე სულ ეს ვერსიები სკამების და ამჟამად აი ეს მოდელი შეგიძლიათ 230 ლარად ფასდაკლებით შეიძინოთ, რაოდენობაში 24 ცალი გვაქვს დარჩენილი. ტანსაცმლისო. არის კი მეორე სართულზე არის და ეხა უბრალოდ იქ ვიყავი ნახევარი საათი იქ მიმყავდა ლაივი და ეხა ამ წუთას ვეღარ დავბრუნდები, პირველ სართულზე ძლივ ჩამოვბარგდით. ეს ჩვენს განცხადებებში ჯერ არ დევს, ეს საძინებელი არის ძალიან მაღალი დონის, ლატუნის დეტალებში არის გაწყობილი, არასრულად არის აწყობილი, თავის მეტალის მექანიზმი უნდა შუაში ჩაიდგას საწოლში და დაიდება ლეიბიც, ეგრეთ წოდებული მატრასიც და აუცილებლად პოსტებად აიპინება ვიდეო სახითაც და რილსის სახითაც, ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, რო არ გამოგრჩეთ ხოლმე სიახლეები, ფასდაკლებები. ძალიან მაგარი საძინებელია, სრულად ხე არის ყველაფერი, ახლა კადრში რასაც ხედავთ და ეს ყველაფერი აქვს ლატუნის. აი ეს დეტალები. ძალიან მაგარი ნამუშევარია, რუმინეთიდან არის მობრძანებული და 7000 ლარი ღირს. ვიტრინები ცალკე ვისაც გსურთ, 1800 ლარად არის ეს ვერსია. რას რუმინული და იქ მაქვს ნახე. დაიმკვიდრა თავი რუმინეთმა ხარისხიანი სახის პროდუქციის გამოშვებით და ამიტომაც ეგეთი აზრებიც მუსირებს ხოლმე ყველგან, ვინც ერკვევა ავეჯში. ცოტა Facebook-საც მივხედოთ, გამარჯობა სკამები რო გაქვთ, ფასი გთხოვთ საუკეთესო თეთრი მაგიდა 8 სკამით გასაშლელი ოვალური ცალკე თუ გაქვთო. გვაქვს 2400, 2600, 2800 ლარების ფარგლებში Facebook-ელებო თქვენთვის და TikTok-ელებო თქვენთვისაც მაგ ფასებში არის. მოხვდება კადრში და გიჩვენებთ. ამის ფასი რა არის, რაც კადრშიაო. კერამოგრანიტის ზედაპირიანი მაგიდა არის, რომლის ღირებულება არის 1900 ლარი და აქ მყოფი სკამები რაც არის, არის 250 ლარიანი. მეტალის ფეხზე არის ნამდვილი კერამოგრანიტი არის, სტალიჩნისას რო კერამოგრანიტს ეძახიან ქალაქში და მაგას რო ყიდიან, ეგ არა გვაქვს ჩვენ. ნამდვილი კერამოგრანიტი, აი. ესეთი სკამებით. გვაქვს დაბალფასიანი სკამებიც ამ ვერსიებისთვის. თეთრი კომოდი გაქვთო? მეორე სართულზე მაქვს, აქ არ დგას. TV მაგიდები, ვისაც სურდათ, 1200 ლარიანი, 1000 ლარად არის დასეილებული, შეიძენთ. აგერ ეს ვერსიაც. მრგვალი მაგიდები, ვისაც გსურთ, 1.20, 1.30 დიამეტრებში ხის, რუმინეთიდან გასაშლელი სათავსოებით 45 სანტიმეტრი ემატება, 1100 ლარი ღირს. შეგიძლიათ ამავე სკამებით შეიძინოთ, შეგიძლიათ სხვა ვერსია სკამებიც გვაქვს და სხვა მოდელის სკამითაც შეიძინოთ, ამავე ფერში არის ის სკამებიც და ბევრი სახის ვერსიები გვაქვს, თქვენთვის სასურველით დაკომპლექტდება. ასევე ცოტა დიდი გაბარიტების ოვალური მართკუთხა მაგიდებიც გვაქვს. გაიხარე, მადლობა ყველაფრისთვის. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, ჩვენი ლაივი გადააზიარეთ მეგობრებო. შემდგომშიც რომ გამოგიჩნდეთ ხოლმე სიახლეებში და ამოგივარდეთ ჩვენი ფასდაკლებები, გადააზიარეთ, მივცეთ საშუალება თქვენს მეგობრებს, ახლობლებს, მივეცეთ საშუალება რომ გაიცნონ ჩვენი მაღაზია და დაბალ ფასებში სხვებთან შედარებით შეიძინონ უმაღლესი ხარისხის პროდუქცია. არის რუმინეთიდან, პოლონეთიდან და თურქეთიდან ჩამოსული ეს მოდელები. ხარისხობრივად არის საუკეთესო ვერსიები, მობრძანდებით და ადგილზევე შეამოწმებთ და ნახავთ. ფასებს რაც შეეხება, თბილისში რაც არის ბაზარზე ავეჯი განთავსებული მაღაზიებში, ჩვენ შეგვიძლია მათთან შედარებით 30-40%-ით დაბალ ფასებში შემოგთავაზოთ. მოდელები ბევრი სახის გვაქვს, როგორც ხედავთ. ბევრ მოდელებზე კიდევ დიდი ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე, ამიტომ გამოიწერეთ და გადააზიარეთ ჩვენი ლაივები, რომ შემდეგში რომ დაგჭირდებათ, ამ წუთას თუ რამის ყიდვა არ გსურთ, სხვა დროს ჩვენთან წვდომა გქონდეთ და ფასდაკლებებიც ნახოთ ხოლმე. ხის ფეხზე მომკვდარი თვალი პუფს, მაგრამ ბენჩი არის 600 ლარიანია, რო გავალთ იქით მხარეს, მერე გიჩვენებთ ხის ფეხზე, ეს გავიკეთე, გამარჯობა, აგზავნით მაგალითად სკამა. შესაძლებელია კი რეგიონებში მიწოდება, სად ბრძანდებით ტერიტორიულად. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვართ, გლდანის ცენტრალურ გზაზე. ხო, მეორე სართულზე გვაქვს რბილი ავეჯის ბევრი ვერსიები. საძინებლები და საწოლები, ცალკეც. ხო, ვერ დავწერე რა. გლდანის ცენტრალურ გზაზე. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში. მართკუთხედი მაგიდა სკამების ბევრი ვერსია გვაქვს 2000-დან 2600 ლარამდე ფასებში. მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს ამ სართულზე ბევრი და მათი ფასები მერყეობს. მე ეხლა ზოგად ინფორმაციას მოგცემთ, როგორც მეორე სართულზე გავაკეთეთ. 4500 ლარიდან, რავი, 800 ლარამდე თავისი ზოგი ვერსია დივანის ავარძლებითაც გვაქვს. რაც შეეხება მაგიდა სკამებს, მაგიდა სკამები ყავისფერში მეორადი ვერსიები 2000, 1800, 2200 ლარის ფარგლებში ეს ვერსიები, გასაშლელიც არის, როგორც ხედავთ ეს მაგიდა. აი აქ სხვა სკამებითაც არის და სკამების სხვა მოდელებიც გვაქვს, შეგვიძლია თქვენთვის სასურველით დავაკომპლექტოთ. ასე რომ ამ ფასებში შეიძენთ. ესე იგი მისაღები ოთახის ფასები გითხარით კომპლექტების, ცალკე ვიტრინები ვისაც გსურთ, შეგიძლიათ შეიძინოთ 1000-დან 2000 ლარამდე ფასებში. ესეც ცალკე არის და 2000 ლარიანია. მაგიდები ვისაც გსურთ ცალკე ჟურნალების შეგიძლიათ 300-დან 1000 ლარის ფარგლებში ახლებიც არ გვაქვს და ამ თანხებში ეტევა ხოლმე. ვისაც სასადილო მაგიდები გსურთ ცალკე და სკამები შეგიძლიათ 1800-დან 2800 ლარამდე ფასებში შეიძინოთ. ვისაც კომბინაციებში კომპლექტები გსურთ სრულად, როგორც გითხარით 4500-დან ფასები იწყება. ეს დივანი შეგიძლიათ 1200 ლარად შეიძინოთ. რუმინეთიდან ხე არის. ეს ვერსია მაგიდა სკამების 2400 ლარიანია. ეს ვერსია 2200 ლარიანია 6 სკამით. ხო, კიდე რა გვაინტერესებდა? თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვიმყოფებით მეგობრებო. გვაქვს სამზარეულოს გარდა თითქმის ყველა სახის ავეჯი, რაც სახლში შეგვიძლია რომ დავდგათ. წვრილმანი აქსესუარები, კონსოლები, სარკეები და მსგავსი ტიპის რაღაცეები გვაქვს ბევრი სახის, რომელიც კადრში მოხვდა კიდევაც შეიძლება გაინტერესებთ, მაგრამ რომ მოხვალთ აი იმ სუყი ავეჯზე, მაგასაც იხილავთ და ნახავთ. მაგათ განხილვა რო დავიწყო, 3 საათი ვერ მოვრჩები, ტელეფონიც უკვე ფაქტიურად 40%-ზე ჩამოვიდა, იმდენი ხანი ვარ უკვე ლაივში. ასე რომ მობრძანდით, სამზარეულოს გარდა ჩვენთან ნახავთ ყველა სახის ავეჯს, მაგალითად მისაღები ოთახის კომპლექტებს სრულად, საძინებელი ოთახის კომპლექტებს სრულად, სამეულებს, ოთხეულებს, კუთხის დივნებს და საძინებლებს, როგორც გითხარით. და ამავე კომპლექტებში შემადგენლობაში მყოფ ავეჯს ცალკე ერთეულებადაც შეიძენთ. მაგალითად, ვისაც გსურთ ვიტრინა ცალკე, ვისაც გსურთ სავარძლები, სკამსავარძლები, მაგიდა სკამები, აი ესეთი ბევრი სახის მოდელები გვაქვს, ჭარბად დგას, განთავსებული არის მჭიდროდ, იმიტომ რომ ბევრი ავეჯი გვაქვს ძალიან და გადაიტვირთა მაღაზია, სასაწყობე ფართიც ახლოსშივე გვაქვს, გზის მეორე მხარეს და იქაც ესეთი დახუნძულული არის ყველაფერი, ასე რომ მობრძანდით და თქვენთვის სასურველ ნივთებს ნახავთ. საწოლების ფასები იწყება 800-დან 2300 ლარამდე თავისი ლეიბებით, მატრასებით. ცალკე ვიტრინა ესეთიც გვაქვს. 2000 ლარიანი, 1600 ლარიანი, 1200 ლარიანებიც არის. ვისაც გსურთ ოთხეულად ესეთი კლასიკური რუმინული ორი დივანი, ორი სავარძელი არის. ჟურნალის მაგიდა საჩუქრად 3500 ლარად შეიძენთ. ზალის ავეჯი თითქმის ყველა უხარვიზოთ არის. ზოგი ვერსიები მეორადიც გვაქვს. ესეც მეორადია მაგალითად. რუმინულია. ვისაც ცალკე სავარძლები გსურთ კლასიკურში, ესეთი ვერსიები გვაქვს ბევრი სახის ყავის ფერებში ჩამოდის ხოლმე და ჩვენი შეღებილია და ქსოვილიც ჩვენ გამოვუცვალეთ, შევუცვალეთ. შესაძლებელია თქვენთვის სასურველ ფერში შეიღებოს და ასევე შესაძლებელია თქვენთვის სასურველი ფერის ქსოვილითაც რომ გავაწყოთ და შევქმნათ და გადავაკრათ. აი ეს არის პირვანდელ სახეზე, ასეთი ტიპის ვიზუალით ჩამოდის ხოლმე. ეს არის დივანი, ოთხი სავარძელი და შეგიძლიათ ეს მოდელი შეიძინოთ ოთხეულად 2700 ლარად. ხელი მეშლება. ხო, შემდეგი ეს მაგიდა სკამები 2600 ლარად. 8 ცალი სკამით არის და აქედან ორი სკამსავარძელია. შეიძენთ. აი ესეთი ექსკლუზიური ნივთები, ვისაც გსურთ. რომელიც მუშა ტელეფონი არის. ეგეთი რაღაც წვრილმანი რაღაცეები იმდენი გვაქვს, რომ ბევრს ნახავთ საინტერესო გასაფორმებელ ნივთებს. ძალიან, ძალიან ბევრს. ასე რომ თეთრი დივანის სავარძლები მეორე სართულზე გვაქვს. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, ჩვენს გვერდზე გადადით. პირველ ვიდეოში არის ტიკტოკერებს გეხებათ, პირველ ფეისბუქელებსაც გეხებათ, იმიტომ რომ იქ არის აპინული და იქაც გამოგიჩნდებათ პირველი ვიდეოში აჩქარებული სახით, როგორ უნდა მოგვაგნოთ ესეთი ვიდეოა თავისი საცნობი მინიშნებებით და ნახავთ ყველაფერს. ამიტომ ფასდაკლებები, რასაც გვაქვს ხოლმე გამოგიჩნდებათ, გამოიწერეთ და შეღავათი ან დაბალ ფასებშიც მყოფი მოდელებიც გამოგიჩნდებათ. მეორე სართულზე იქნებოდა მარწყი. 2700 800 ლარებში არის. თეთრებში სამეულები. ეხა დაგემშვიდობებით, დავიღალე უკვე იმდენი ხანი ვარ ლაივში და გამოიწერეთ, როგორც გითხარით, ჩვენი გვერდი და რომ გამოიწერთ მთავარზეც რომ გადახვალთ, დასქროლავთ და ბევრ საინტერესო ნივთებს ნახავთ. ან მობრძანდებით თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში და ძალიან საინტერესო და ექსკლუზიურ ნივთებსაც იხილავთ დაბალ ფასებში. საუკეთესო სახის პროდუქტს ხარისხობრივად და შეადარებთ და შეიძენთ მერე თავისთავად, იმიტომ რომ ამ ფასებში ვერანაირად ვერ შეიძენთ სხვაგან. ისეთ ფასებში გვაქვს ავეჯი.. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა ყურადღებისთვის. 26 ადამიანმა TikTok-ზე გადააზიარა ჩვენი ლაივი და გაიხარეთ ყველას. გენაცვალეთ. მადლობა რომ აი ესეთი კარგები ხართ. კარგად ბრძანდებოდეთ და მომავალ შეხვედრამდე. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში ვიმყოფებით. საქართველოს ბანკზე და კრედოზე გვაქვს განვადებები. ხო და გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. მოგემშვიდობებით, კარგად.